ქართული რა არის ყველაზე მაგარი? ქართული კინოა მაგარი, ქართული ცეკვა, რომელსაც სოფლიო აღიარებს. ქართული ცეკვა, ქართული სიმღერა. სოფლიო აღიარებს, სოფლიო გამო აღიარებს, ახლა შეიძლება ჩვენ რაღაცები ვიყურს, მაგრამ იმათ არ ვიყურს. რასაც აღიარებს, რა ის სხვა რამეს ვიძახი, რა ევროპაც, ამერიკაც ის ყველაფერი. ხოდა აი ეს უნდა მოუთხილდეს, შენ თუ შენი არიცი, ჩვენ მაგის მოთხულება მოფრინებაზე ვუყოთ, რის მაგაში წილი დადოს ყველას გაუმარჯოს. გაუმარჯოს, აბა. აი მსახიობებს გაუმარჯოს. აი დოდო აბაშიძეს რა თქმა უნდა, აბარა. აი სულ ყველა. ვისაც ჩადებული და რავი, აი დოდო აბაშიძე ყველა დაიხოცა ძმაო, ყველა დაიკრიფა იმ ის სასტავი. მაგარი ხალხი რა. მე ამასწინებზე მაგ ჩემშვილებს ვეუბნებოდი რა. ჩვენთვის ახლა ჩვენ მეთქი ხო არის მეთქი შვილო აი მომისმინეთ მეთქი რას ვიზახი სიყვარულს გამოვხატავდი ხელოვნებისადმი და აი წარსული სახმა რა განაგწო ეს კაცი ხო და ხელოვისა და აი კავსაძეს ბერიკაშვილს ვიხსენებდი დოდო აბაშიძეს ყველას ვინ წავიდა არჩვაზე მეღვინე თუხუცეზე ქართველი ქალები მეთქი ხო და მეთქი შვილო მეთქი იცი რა განსხვავებაა მეთქი აი ჩვენთვის როგორც ლეგენდებია დარჩნენ მეთქი აი ეს კავსაძე და კავსაძის სასტავი მეთქი აი თქვენთვის იცი გული რატომ ხდება მეთქი რომ თქვენთვის აი ეს დღევანდელი მსახიობები ვინც არიან აი ეგეთი ლეგენდები ვერ იქნებიან რა ვერ იქნებიან რო არ არსებობს ეგრე მოხდეს რა აი მე მჯერა რომ ეგრე და გული მწყდება ეგანა კარგი კი არ არის სუდია რა თქმა უნდა მაგრამ გული მწყდება რომ ეგრე არ იქნება ზმო რა ეხლა კავსაძე და ბერიკაშვილი რო იყვნენ ეგეთი ლეგენდები ეხლა ეს ეხლა დუტას ხიტვაზე იქნება არა დუტას ხიტვაზე სხვა დაკრიტვა იქნება შოუმენია ბაზარი არ არის მე გეუბნები აი იუმორს ვაკეთებ თუნდაც აი მიხოდა მარო არ ვაკეთებ არა ხო ვერ კაჩა არ ყოფილი არ არის ის იუმორი რა ბიჭო ჯერ ქართულს რაც იუმორი ჭირდება იმას ვერ კაჩა რატო იცი კეთო ეხლა მოხმარება არის რა ეხლა უკვე განათლება უნდა ქონდეს იუმორი რომ მიიღო განათლებას არ გეუბნები აი უნდა აზროვნოთ უნდა ქონდეს და რასაც ახლა სოფლებიდან ჩამოდიან აი სოფლურ კილოს თეორიული ისა რა თეორიული მიღწევები უყურე სოფლურ კილოს აი იქ იმერულად დაილაპარაკებს იქ რაღაცა და ამას გონიათ რომ ეგ არის იუმორი ხო და ეგ არაფერი არ არის ბიჭო ეგ არის დროებითი რომელსაც აი ცოტა ქრება ამი ამ ფილმი გადაიღო ფილმი გადაღებულა 80 წლების მერე. ვის ფილმი გადაღებულა? არაფერი არ გადაღებულა. ერთი მეუღესება გაღმანაპირი. всё, აი გაღმანაპირი მაგარი ფილმია, ოვაშვილი მაგარი ფილმია რა. გაღმანაპირი მაგარი ფილმია. ზმაუდა ვერაცვალე. სერიალებში ვაღიარებ. ის არის ცხელი ზაღი. ცხელი ზაღი ვაღიარებ. ჟანრი არაფერი არ არის. არა, ჟანრის მიაღ მიხავს. ჟანრი ლოლაშვილის ვაღიარებ და ცხელი ზაღი არის. ერთ-ერთი უსაყვარლესი და უპირველესი სერიალი ქართულ მატოგრაფიაში. კი ბატონო. და დათათუდაშია რა თქმა უნდა. დათათუდაშია ახლა 80-იანებში გადაიღო. ხო, დათათუდაშია ახლა ნუ სერიალად ითვლება და მე იმიტომ ვიზიძახი რა. არა, სერიალად ითვლება. არა, ეგრე ითვლება. სერიალად ითვლება. ხო, 7 სერიაა. 7 სერიალი, მაგრამ სერიალად ითვლებოდა. 1 საათიანი სერიალები. უყურე შენ აი ხა მე დათათუდაშია საკითხული და ნანახი. საკითხული ვარ კოჩი. არა, ციგნის სხვა. ჯობია გამჯერე. აი ერთადერთი შემთხვევა, როცა წიგნი ჯობია, აი ეს. მე წიგნი უფრო მაგარი. მე წიგნი ვარ. ორი ბევრი რამეა გაწერილი. აი სამოთხობის თემაა უაზროდ გაწერილი. ეს უბრალოდ იყო. ისე მე ტოშკიაში რამე ხო და აი ჩემს მაგარ ციხის თემაა კიდე გაწერილი. ძალიან. ხორი არა წიგნი ეგრეც უნდა იყოს და ვიცი მაგრამ უყურე ყველა ვარიანტი ეგრეც არა ეხლა უყურე ეს რა კინოში ძალიან ბევრად ჩაკეთილია ძალიან კინო უყურე ეს კინო ხო არა ეს გადაიღო თეატრის რეჟისორმა გიგა ლოშტიფანი რომელიც თეატრის რეჟისორი აქ არის ძირითადად აი როგორ თეატრი აქ არ არის ბაილიკური ესენი რაღაცები არის აი ბუნება ხო გასაგებია გასაგებია რასაც შეიძლება ხო რასაც ვია და ეხლა მაგრამ პერსონაჟი იდეალურად არის გინდა ნებისმიერ ყველა სახეობით ამას ვინც
მაგ დროს არსებობდა. კი, რას და ძალიან მაგრა და თამაში. ერთი ის ამასინებზე ეკასთან ვარჩევდი იმას თუთაშქრეში ცნობილი მსახიობი ვინ არ თამაშობს და ეროსი მანჯგალაძე. ეროსი მანჯგალაძე რა ქნა იცი? თუთაშქრეზე როლი უნდა. ეროსი მანჯგალაძე არა, თუთაშქრე რატო არ არის ეროსი მანჯგალაძე სადღაც ჩაყვახები. არა, თუთაშქრეზე როლი უნდა და პრეტენზია ქონდა და ვაფშე გააჯიმებინა სულ არ გამოვიდება. არა, იდეალურია და მაგის გარდა ვერ აიბადა მაგნოლის მე დაჟე უთანმემორთუგუცესი მაგნოლის მერე ხო მე